ყველას მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, მე ვარ ნინი და დღეს ჩვენ აქ გვაქვს პროდუქტები, რომელიც შეიძლება ვინმე შეუსაბამოდ მოიჩვენოს, მაგრამ რომლებიც მე ძალიან მიყვარს და ძალიან ძალიან მინდოდა. და ეხლა გეტყვით რა არის აქ. ეს არის ვარენიკები, ყველიანი ვარენიკები, კიტრი, არაჟანი, შებოლილი ქათამი, პიდეს ნაჭერი, გუშინდალიდან შემორჩენილი ვაფლი, რომელიც ასე ძალიან მინდოდა. და მოდით და ვიწყოთ. Супер. Гарит рагатес бургавен. არ ფიქრობ, რომ ჩანგალი არ მაქვს, უბრალოდ ხელით გაცილებით გემრიელია. საჭმელი არის სიყვარული და როცა ეხები, უფრო კარგად გრძნობ. რამდენი ვერ გაიგებს ახლა ამას. ასე რომ ჩანგალი გადავდოთ. ჩაი. რომელიც ასე ძალიან უყვარს ნინის. მოდი, პიდესაც მივაკითხოთ. პიდესაც მოხდება არაჟანი. ამბობენ ხოლმე, რომ როგორ ჭამ ეგ პროდუქტები ხომ შეუსაბამოა. ვაიმე. ყველა ადამიანს აქვს თავისი გემოვნება. მე რაც მიყვარს, ისინი ერთად მომწონს. შეიძლება ვიღაცისთვის ეგ სულად მიუღებელი იყოს. ჩემთვის კი იყო სულიერ ნორმა. ხო შეიძლება? შეიძლება. საუკეთესო მაგალითი ამისი სხვა ქვეყნის სამზარეულოები. როცა შეიძლება ვიღაცისთვის იყოს ფუ. ხოლო ვიღაცისთვის იყოს ვაუ. დანაც მაქვს მოტანილი, მაგრამ ხელით მინდა. კურტუმა. ერთხელ ისე გამლანძღეს ამას რო ჭამდი. მაგრამ მე მიყვარს. გამოჩნდით კურტუმოს მოყვარულები. ან სასაცილო ჩხერს. ყველკნა. მე ძლიანი ნაწილები მიყვარს. აი აქაც ნახეთ რას ვჭრი. დოგვის ამწუხაროთ არ მაქვს. მადლობა ინგენიას, ვინ მოიფიქრა შებოლილი ხორცი, რომ შეებოლა ხორცი. ტექნიკა ჩემთვის არ შექმნილი.
맛있어. Sei fantastico. Մայցան մի ղաշ ճամա։ Դա ասեմ գոնիարով չերիմ այդ գույն մաղուրեբելի վինցա այմ ոտը ձան ուղաշ ճամա։ Ուտրա մեծ մի ղարս ան ճամիս վիտեղպիս խուրեպա։ Ուտրա ճամա մի ղարս։ Արիան իսինի վիսաց ուբրով դար շեուծլի ամ կոնտենտիս դանախվա։ Մե մեծ միս մատիմ, մեծ աշեմիլի է բեուրի սխոյասխո կոնտենտիս նախվա։ Ամյլդ դեղս վեիսեց, յութուբսեց, տիկտոքսեց, մայլդ դեղս, մե որի աղսը դա միսուս արդի ձանսային տարսոք իտխա, կջերատուարը լե ինկարնացի իսո։ Սանա մեկ աղթեն պասողս, մեկ յուեք իտխած տարիսվատ կոյն, թա ձեր այդ կոմենտար եպշի, այդ կոյն գջերա թուարար է ինկարնացիս, մեմ ջերա, ոպիլա շեմ թխոյա բիրոցա, ադամիանս ատարա բաուշ սուտքամսրով, մե վիղավի կալին, ռոմելից կատաղվամ շոբիարոբաս, չեմ իշվելի արի ամդե ինձլիս, մի ուղանի եմ շոբլեմի սախշի, իմ սախշի ռոմլսշի ծխովրով դա։ Սեց մարդլամ, իսրտ է բոտա մագասակիս բավուշվի։ Դա ինչան գոնի սուսխակ է անաշի, դա իբա դա։ Հասև է, Հիղոշ եմ տխովա, մեր եմ սոպլիոմիս պերիոչի, էրդետի սալդատի վրինավի չամովարդա, իլոտի դա, այն ու բավուշի, ամբոպտարով մեն իսվարդա, ու բոտարոգոր չամովարդա, թավիս ու թյտ վրինավի, միսի մեգոբարիս, մեգոբրիս Ամանդա սխոտաշոյս որցիտ կարեք նուղատած գուանան է դոմիանևի, ամը գտենի այլ, դոմցամ մեր միտիտ միջերարոշ է, բամ ադամիանի մեր որց խոյպաշի արդայի բատոս ադամիանդ, այլ խուլան բոբեն, բամ շերպատայի բատոս խովելատ, անխետ, ամ բոբեն, բամ ընդու ադամիային թապսի կլավ, մեր է մոտիս խետ, ծո իստավոս մոտ մին է բա, ծարմոյին գին էտ պրոստամ, մեմ ջերայք է թրանացևիս, եսա բարան բոսի, դաժե, Նշեք զնել այմ մակրով մեր մախսով չեմի երթերթի ծինաց խովրեպա, նշեք բա գայրի ծինոսոքս, մկոն դա մոմենտի ոթյամ ուղուրեպտի դոկումենտոր պիլմս նրաղաց ադգիլս է, դա շեք զնել այմ կոնդարով մեր իկվիղավի, դա մեր վիղավի իմ Աղան դվիղավիմ սխերպլիս, սխերպլ թարի գեպշի ասվտքոտ,
დიდი ხანი არა, რაც შეგრძნება მაქვს, ცოტა ხნის წინ გამიჩნდა. მჯერა რომ სული მოდის მანამ, სანამ რაღაც კონკრეტულს არ მიაღწევს, სანამ ყველა გაკვეთილს არ გაივლის და შეიმეცნებს. ასე მგონია რომ რაც წინა ცხოვრებაში გქონდა, ის არ გქონდა ამ ცხოვრებაში, რაც ვერ ვისწავლე წინა ცხოვრებაში, იმას ვსწავლობ ახლა. ეს ბევრ ამას ხსნის. მაგალითად იმას, რომ ადამიანი თუ იყო სიტყვაზე ძალიან ლამაზი და ამის გამო ძალიან თავკერძა, შემდეგ ცხოვრებაში შეიძლება დაიბადოს რაიმე ფიზიკური დიდი ნაკლით. ასეც სიმახინჯეს ეძახიან კუზი და ერთი. შემი ბოდვა, მაგრამ მე მჯერა. მჯერა კარმის, ბუმერანგის, ლაიამ ყველაფრის მჯერა. მე შეკმო. ასე რომ ასე ისიც მაფიქრებს და მაღელვებს, როგორ ვექცევით ერთმანეთს. არ მგონია ადამიანებს გვაქვს რაღაც საერთო კარმაც, დაკავშირებული ვართ ყველანი. და მგონია რომ ესაც ჩავდიოდეთ მაგალითად აცხდებოდა ამერიკაში მისი აღმოჩენის მერე ან მონობის პერიოდში. სადაც მსოფლიო ისტორიას რო გადახედო, რა მხალა ჩაგვრა იყო, რა მხალა უბედურება იყო, მგონია რომ ეს ყველაფერი ნანალა გვიბრუნდება იმ ვირუსების, უბედურებების, განუკურნებელი დაავადებების, სტიქიური უბედურებების სახით. აიო, მიმჯერა. ეგრე. და მჯერა რომ შეიძლება კონკრეტულად მე არ გამიკეთებია და არ ჩემს წინაბარს, მაგრამ ზოგადად კაცობრიობის სატარებელია. ბიბლიაში თხო წერია რომ დაახლოებით მსგავსი რაღაცა, ანუ ერთხელ გამოგიგზავნით ჩემს ძეს და ის აიღებს თქვენ ცოდვებს, მაგრამ მეორედ უკვე თქვენ აგებს და პასუხს. ჯერ არ მომაგეს და თუ დავაკვირდებით რა ხდება გარშემო, მაშინ დასკვნა ეგეთია რომ სასწაულის ისწრაფით მივექანებით. ჩვენივე თავის დაღუპვისაკენ. ასე რომ
ჩემი აზრით ანუ ნისკრია უნდა გვეშინოდეს. არ მგონია რომ ბევრი ადამიანი კანონის რა ეშინოდეს, ძალიან ძალიან მაგრა იშვებდა. ხო და კანონის კი უნდა გვეშინოდეს, უნდა გვეშინოდეს იმის ვინც ყველაფერს ხედავს. დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარებში, მაინტერესებს. ვისაუბროთ ბოლო ბარენიკი. აუწერლად გემრიელად ჭამე ხალხნა. გემრიელად მიირთვით, გემრიელად იცხოვრეთ. არავის არ ადგინოთ და არაფერი დაუშალოთ და ეხმარეთ ვისაც შეძლებთ. იმისთვის რომ ყველაფერი კარგად იყოს. იქნებ კიდევ გვაქვს ჯერ შანსი. მგონი კი. მაგალითად ჩემო ძვირფასება ასეთ იყო ჩვენი დღევანდელი მუკბანგი, ვისაც მოგეწონათ დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, ვისაც აქამდე არ გამოგიწერეთ, მე კიდე კოცნით გეხვევით და დროებით გიმშვიდობებით. ბაკა.